ხო და რაღაცა ჩემს სამსახურში ყოველას ყობოდეთ თქვენ არიცით პირველი ფეხსაცმელი ქართული ერთ-ერთი ბრენდი იყო არსებობდა რომელიც კერა და უცნაურ ძალიან მაზალო ფეხსაცმელს მოკეთ აი თუ როდესმე რაღაცა იმ პერიოდში ბნელში და უკუნში ქალი თავის სათქმელს ამბობდა შენ იყავ ერთ-ერთი მაშინ ფეხსაცმელი იყო ეგეთი კი მაგრამ ხა ცოტა სხვა კუთხით მინდა რომ ჩემს სტუმარი იყო ძალიან საინტერესო პირად ისტორია გაქვს და იმაზე საინტერესო არის შენი გულწრფელობის ხარისხი, როდესაც ამ თემაზე რაღაც გახსნა საუბრობ. ოხო, რა ვიცი, იმდენი წელი 27 წელია, ნუ ჩემი სახელი დაგვარი, ესე გახსნილო საზოგადოებაში ისმის და ყოველთვის ვილიდებოდი პირად საკითხებზე საუბრობ. ანუ არავის არ თანხმდებოდი საერთოდ პირად საკითხებზე ინტერვიუზე. ინტერვიუზე, იმიტომ რომ ნუ ფიქრობ რო ანუ პირადი ცხოვრება პირადის არის ადამიანის იმდენად პირადია რომ როგორც პირად სივრცეში არ შეიძლება რომ ადამიანი შეჭრა სხვის პირად სივრცეში ასევე მგონია რომ სხვის პირად ცხოვრებაში ესე შეჭრა ამით უფრო საკუთარ პირად ცხოვრებაზე გახსნილა საუბარი მგონია რომ ცოტა უხერხულია რამდენი ხანია რაც ოჯახი დაანგრია დაგინდრა დაგინდრიეს 27 წელი 27 წლის წინ იმ დღეს როდესაც მარტო აღმოჩნდი საკუთარ თავთან შეყარებულები იყავით ხო გიყვართათ ერთმანეთს? ო ძალიან. რამდენი ძალიან მიყვარდა და ანუ მოკლედ რო ავხსნა ერთ-ერთ ჩემ გულწრფელ ახსარებაში მაღალი იერარქიის სასული ევროპის უთხარი რომ გქონი მეთქი ეს ყოფილი მსვლელია რომ ჩემი მოკლე ესე ძალიან მიყვარდა რომ ღმერთმა იეჭვია და მაგიტო არ მაგიტო დავრჩი ოჯახის გარეშე. რამდენი ხანი გიყვარდა ეს სიგიჟემ? 3 წელი რაც ერთად ვიყავით. და ეს სიყვარული, ეს მაღალი ემოციური ძაბვა რომ ხრივი იყო? კი და თან ანუ პირველი წუთიდან ბოლო წუთამდე ერთი და იგივე მუხტი იყო. ანუ რაღაც ანუ პაუზა არ ქონია, არც ერთი წამი. ეს პაუზა იყო მხოლოდ დემეტრეს დაბადება. ანუ აი ეს დრო, როდესაც ანუ შვილი დაიბადა და დაცა სახლიდან წავიდა და თვალით აღარ მინახავს. ხო, მაგრამ იცავ ფიქრობდი, ეს რომ მორსულობის ბრალი ყოფილიყო და ბავშვის გაჩენიში შეყოფილიყო, მაშინ ფეხმძიმობაში ხო შენ ეს პრობლემებში? ამას ხო იგრძნობდი? არა, პრობლემა მე არ მქონია, საერთოდ არანაირი პრობლემა არ მქონია. მე არა, მე გულისხმობ იმ ადამიანში პრობლემას, რაღაცა თვითონაც არ მქონია, იმიტომ რომ ამ ხნის განმავლობაში ერთი საათი არ გაგვიტარები ერთმანეთის გარეშე, არ არის საუბარი დღეზე. ხო. თან ანუ ემოციური პაუზა ადამიანს თუ გჭირდება რომ გქონდეს, ან პროფესია გაძლევს იმის საშუალებას, რომ დახატო. ხო, ხატვა არის იყო და ამასამდე ამობ, ხო? ანუ შენი თავისგან გახვიდე სხვა სივრცეში, სადაც იმ სამყაროში ხარ, როგორიც გინდა რომ იყო და ადამიანს არ ქონია სურვილი რომ დასულიყო შენგან, შენი ემოციებისგან, შენი სიყვარულისგან. ანუ ესეთი ხო დემეტრე ამბობდა ხოლმე რომ ანუ არიცნობდა მამას ვიდრე თვითონ мама არ გახდა მაგ დრომდე და არც სურვილი არ ქონია რომ ამბობდა რომ ერთი მხატვარი მეორე მხატვარი ორივეს ერთნაირი შეხედულება და ერთი ალბათ ისეთი მუხტი იყო და გადაიწვით და მორჩაო. ხო, დემეტრე. ხო. რა კარგია როცა რაღაცაში ცდილობს ამ კუთხის მოძებნა. მაღალი ძაბის. ხო, ზუსტად, მაგრამ აი ეს რა მოხდა? აი დემეტრე გაჩნდა. ჩვენ პორსულობის დროს, ფეხმძიმობის დროს ურთიერთობები ძალიან კარგი. ანუ ვერ გეტყვი, არ ვიცი. პასუხი არ მაქვს. ანუ სამშობიაროში აღარ მოვიდა? ანუ სამშობიაროდან ერთად გამოვედით, როგორ არა, პირიქით მეცაც გეტყვი, რომ ვიმშობიარე 1 საათის მერე. ეხ რა ვიცი რა საზოგადოებაში ცოტა რთული ამაზე საუბარი არ შეიძლება არავინ არ დაიჯეროს, მაგრამ 1 საათის მერე ჩემი ფეხით თან 90-იან წლებში წარმოიდგინე 96 წელს როგორი ცხოვრება გქონდა. ჩემი ფეხით ჩამოვედი COVID-ს დათოსანახავად, რომელიც გაოგნებული იყო სიხარულისგან, იმიტომ რომ ბიჭი შეეძინა მამის სახელი უნდა დაარქვას და სიხარულისგან ტიროდა და ყველას ახსოვს დემეტრეს დაბადების ემოცია რა ჭირდა ანუ სიხარულისგან თავს ვერ იმორჩილებდა ისეთ დღეში იყო მესამე დღეს იყო დემეტრეს პაპის ანუ დიმიტრის გარდაცვალების დღე 6 იანვარს და
მე უკვე სახში ვიყავი ბავშვთან ერთად აღვნ ჩემშობლებთან. აიღო ბავშვი დაბადების მოწმობა, რომ წავიდე უნდა მამა ჩემს ბახარო, რომ დემეტრე გაჩხო. და წავიდა და აღარ დაბრუნებულა, ანუ თან ისე წავიდა. აჟიტირებული, გახარებული, ძალიან ბედნიერი. რასიგიში. ჩაგვახუტა, გვაკოცა, წავიდა და აი როგორ ჩვენ არ შეგიძლია თქვა რა მოხდა ისე. ანუ კიდე ეს მდგომარეობა რაღაცა პერიოდი იწევდა გაურკვევლობას ჩემში. Ну, რაღაც ძალიან ლოგიკურია, რასაც ამბობ. გარდა იმისა, რომ ესე ძაშკაო კიდებული დარჩი ბავშვთან ერთად, ხვდები, ანუ ფიქრიც არ შეგიძლია რა მოხდა. ანუ ერთადერთი ვიცოდი, რომ ანუ რომ გარდაცვლილიყო, პასუხი მექნებოდა, რომ ღირსება უნდა შემენარჩუნებინა გარდაცვლილი მამისთან ნათელი ხსოვნის ჩემი შვილისთვის, მაგრამ პასუხი რა უნდა გამეცა, რომ ხო, მაგრამ ამ პასუხის მოძებნა არ დაიწყე, მაგალითად არ დაურეკე? აი ერთადერთხელ დაურეკე. ესე სხვა არ არის ნორმა. 1996 წლის აღდგომას. ხო, რამდენი ხანი გავიდა შენ მშობლებთან? სამი თვე. ხო, სამი თვეში. იმ სახში ამ სამი წლის განმავლობაში ნაგროვი ნივთები მქონდა, ნუ ანუ ბავშვისთვის და ამის წამოღება მინდოდა და მაგიტო დაურეკე, რომ ანუ ბავშვის ნივთებს ამოვიღებდიო და იქნებ მოხვიდეთქო რა და რომ მივედი დამხვდა მისი და წარმოიდგინე, ნუ სუბიძის მესამე მიკრორაიონის ასახვევიდან ფეხით წამოვედი სახლამდე მარტო და ახსოვს, რომ თვალებიდან მომდიოდა სისხლიანი ცრემლები, ანუ ის რა თვითონ არ დამხვდა და დამხვდა მისი და ამ სახლში არ შევედი. გამოვტრიალდი და ის რაღაც ელემენტარული რაც მჭირდებოდა ისიც იქ დავტოვე. ბავშვის და წამოვედი და ვთქვი, რომ მე ამ ქუჩაზე აღარასდროს აღარ გავივლი. და ისე დაიწერა დემეტრემ თავის მეუღლეზე ჯვარი, რომ მე ნუ ცვიც ქუჩაზე არ გამივლი. ფილმია რა, ჩაულები. შეიძლება დაუჯერებელია, ნუ ეხლა დავდივარ, მაგრამ ანუ რადგან დემეტრემ თავისი ოჯახი შექმნა და თავისი აქ ყველაფერი, ამ დემეტრეს დაოჯახებით ჩემი ისტორია წაიშალა. ხო, ჩაანაცვლა მესმის. თათა, როდესაც მეუღლე ბედნიერი, წყვილი, შეყვარებული მოდის ბავშვის დაბადების მოწმობა მიაგ და უკან აღარ მოდის, ეს ხო არ არის სტანდარტი, ეს ხო ნორმა არ არის? ეს იგი არ ვიცი, სახელი არ აქვს. ხო. ისევე როგორც ჩემთვის სიგიჟე, რომ შენ არ დაგიწყე გარყვევა, სად არის შენი ქმარი? რატო არ მოდის? სად არის? იცი რა არის, ადამიანი თუ არ მოდის, ძალით ვერ მოიყვანო. არა, მაგრამ შეიძლება დაუსვა. სათხარ. არა, ვერ დაუსვა. თუ კონტაქტზე არ გამოდის. ანუ იქნებ რამე მოუვიდა, რაღაც ის გარკვევა ხომ უნდა გეცადა? არა, ვერ გავარკვევდი, ანუ ჯვარი წერია რაღაც რომ მოსულდა გავიგებდი, ხა ერთი წრიდან მომდივარ. ხო, მაგრამ კაცი, შენი შეყვარებული, შენი ქმარი რატო მიდის და შენ შულთან ერთად რატო ქტოვებს? ამ კითხვაზე პასუხის მიღება ლეგიტიმური სურვილია, ანუ მიხვდი რა მოგასვენა? სურვილი მქონდა, რა თქმა უნდა, ყველა ნორმალურ ადამიანს ექნებოდა ეს. რა თქმა უნდა. კონდა ცხოველი სურვილი, რომ ამ ამოუცნობ შეკითხვაზე ჩემ თავში მაინც მომეძებნა გამოსავალი, ანუ ზუსტად ვიცი, რომ ჩემზე ნაწყენი არ ყოფილა, ანუ მე არაფერ შოში არ ვარ. გაკოცა კაცო და ისე წავიდა. ანუ მე არაფერ შოში არ ვარ ისედაც რეალურად. ეხლა ვიცი რაც მოხდა, რატომაც მოხდა, რაც არის და ანუ განქორწინების დოკუმენტი ხელში როცა დავიჭირე და სახში დაუბრუნდი, მაშინ მივიღე ამ ყველაფერზე პასუხი და მადლობა ღმერთს, რომ 13 წლის გაურკვევლობა ჩემ საკუთარ თავთან ამ დღეს დასრულდა. 13 წელი რო არ არყევ კაცი, რატო წავიდა შენგან? ანუ არ ვიცი. აი როგორ დაუჯერებელ რამეს. ცხალმა ადამიანმა შეიძლება ხორცი ამოიჭამოს ისეთი რთული დასათმენია. როდესაც ამოხსენია სამოცანა 13 წლის შემდეგ. 13 წლის შემდეგ ზუსტად ვიცოდი რაც მოხდა, მაგრამ ეს იყო ის, რასაც მანამდე ფიქრობდი? კი, ზუსტად ის იყო, რასაც ვფიქრობდი. თვითონ მის განმოისმინე სწორი ვერსია? არა, ანუ გარემოებაში, აი უცებ ერთი წუთის განმავლობაში გარემოებაში იქნა, რომაც აი ყველა
ან მანამდე ნანახიც არ უყავდა. 13 წელი. 13 წელი ქონდა განქორწინების პროცესში. პროცესთან პარალელური ქონებივი დავა და უკვე ამ სამართლოებზე დადიოდა мама ძირითადად და ან იურისტი ჩვენი მხრიდან და საპირისპირო მხრიდანაც იურისტი და ბოლოს შეხვდით ერთმანეთს. ბოლოს ეს იურისტი ხალბატონი ციცინოცხედიანი ძალიან წარმატებული პროფესიონალია თავის საქმის. სახელოსნოში მოვიდა ჩემთან, ქალიშვილის ქორწილი ჰქონდა და ფეხსაცმელები შეუკერა და ვთხოვე რომ გეხოცები მეთქი რა სასამართლოზე წამიყვანეს თქო და რომ მივედი პროცესზე ერთი რაღაც ვითხოვე რომ მორიგებით დამასრულებინეთ ეს დავა. და ნუ თუ მხარეები ერთმანეთს არ შეხვდებოდით და ორივენი ხელს არ მოვაწერდით, ისე ეს დავა მორიგებით არ დასრულდებოდა. ეს იმიტომ გაკეთრო გენა ხა? არა. დრო დაგესვენა. რა გარდა ამ ბევრი ამოუცნობი კითხვებისა თავისუფალი ყოფილიყავი. ხა. ემოციისგანაც და ფურცელზე და რა მესმის. და სიარულით ხმის ტემბრით. მას შემდეგ აღარ გინახავს? მე არა. და პირადი ურთიერთობები აღარ ქონია. არა, არ გეგონოს რომ გავურბოდი. აი, როდესაც ჩემ თავთან მარტო ურჩებოდი და ვიდექი ფაქტის ანარჩევანის წინაშე ურთიერთობა პირადი ვინმესთან გამეღრმავებინა და ხა, შესულიყავი თუ არა ურთიერთობაში? შეს, ანუ ბოლოს ყოველთვის ხვდებოდი რომ როგორი ღირსების მატარებელიც არ უნდა ყოფილიყო ეს ადამიანი და როგორი სასიამოვნოც არ უნდა ყოფილიყო ჩემთვის მასთან ურთიერთობა, დგებოდი არჩევანის წინაშე. მე რო სახში მივიდა და სხვა ადამიანის სუნია ამივიდეს, შეძლებ თუ არა მოვეფერო დემეტრეს. და აი მან თქონდა ანუ ესე დააყენე დემეტრე და პირადი რატო? არ ვიცი, ანუ იმიტომ რომ დემეტრეში ჩასვიდათო. არა, არ ჩამისვავს შიგნით. ემოციურად დემეტრეში წარმოიდგინე დათო? არა, არა. არა. მთელი ცხოვრება ამ კაცს მიუძღვენი ემოციურად. გულწრფელად მითხარი. არა, მთელი ცხოვრება მიუძღვენი დემეტრეს. იმ სიყვარულის ნაყოფს, რომელს სიყვარულშიც ეს დამოკიდებული და მიჯაჭული არ ვარ რაღაცა გარედან მოსულ ემოციას. ან მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა დიდხნიანი პაუზა გამომივიდა და დავშორდი ჩემ პროფესიას, მე მაინც მგონია, რომ ანუ ერთად ძალიან ბევრს მივახწევდით, იმიტომ რომ თვითონ ძალიან კარგი მხატვარია, ძალიან კარგი გრაფიკოსი და ანუ ბოროტი უნდა იყო ადამიანი, რომ ის ხელოვნებაზე რაღაცნაირად მიუხედავად ამ ხელოტრაუმისა ერთი აუგი სიტყვა მაინც დაგცდეს. ალბათ გვექნებოდა ბევრი გამოფენები, ანუ როგორც მხატვრები, ცნობილები ვიქნებოდით. და ის რომ მე ჩემ პროფესიაში რეალიზება მოხდა, ჩემი სიტყვის თქმის საშუალება მომცა. ხო. ეს ალბათ იმის დამსახურებაა, რომ ადამიანი რაღაცის შენში დაფარვას ცდილობ, სხვა რაღაცას აკეთებ კარგად, რომ ის ტკივილი გადაფარო. ამ შემთხვევაში მატერიალური გახდა, ანუ ფეხსაცმელების სახით. ისე მხატრო, ანუ როგორც მხატვარს რო გამეგრძელებინა, ალბათ მექნებოდა ჩემი კარიერა, იმიტომ რომ ბავშვობიდან ბევრი გამოფენები მქონდა და ეხაც რაღაცა სიტყვას ფერწერაში ჩემ სათქმელს ვიტყოდი. თუმცა ვფიქრობ, რომ ეხაც არ არის გვიანი და ნამდვილად ღმერთი შემასრულებინებს ჩემ დიდ ოცნებას, რაც ბავშვობიდან